ხაზარაძეს ანაკლია წაართვეს, გადაწყვეტილება მიღებულია, ვინ ააშენებს სპორტს. ოპოზიცია საარჩევნო სიების გადამოწმებას ითხოვს, რატომ გაჩნდა 20-20 არჩევნების გაყალბების ეჭვი. მოგესალმებით, ეთერშია მთავარი 12-ზე, მე ქეთი კვაჭანტირაძე ვარ. პოლიტიკური ოპონენტების დევნის ახალი ეტაპი დაიწყო. ახალი სამიზნე გიგა ბოკერია, ამჯერად პროკურატურა ცდილობს ბოკერიას ბრალი სამსახურებრივი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების მუხლით წაუყენოს. ამ წუთებში თბილისის საქალაქო სასამართლოში ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი აკა სულავა იკითხება, ის დაკავებას ელოდება, სწორედ ამ არასამთავრობოს ურიცხავდა თანხების საკონსულტაციო მომსახურებისთვის უშიშროების საბჭო. მაკა ანდრონიკაშვილმა იცის უფრო მეტი და პირდაპირ ეთერში გვერდება, მაკა გისმენთ. თბილისის საქალაქო სასამართლოში საინფორმაციო და პიარ ტექნოლოგიების ხელმძღვანელის არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელის აკა სულავას გამოკითხვა მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით საათზე მეტია მიმდინარეობს. აკა სულავა თბილისის საქალაქო სასამართლოში უფლებადამცველებთან ერთად მოვიდა. ის ვერ საუბრობს ჩვენთან დეტალებზე, რადგან როგორც მას, ისევე მის უფლებადამცველს ხელი მოწერილი აქვს გაუთქმელობის ხელწერილზე, თუმცა ამბობს, რომ საქმე, რომელიც მიმდინარეობს და რომელსაც გამოძიება მიმდინარეობს მთავარ პროკურატურაში არის პოლიტიკური. რაც შეეხება მის გამოკითხვას, მან თავად მოითხოვა მაგისტრი მოსამართლის თანდასწრებით გამოკითხვა. საუბარია 2011 წლის პერიოდზე, როდესაც გიგა ბოკერია იყო უშიშროების საბჭოს მდივანი და კურირებდა კონსულტაციებისთვის არასამთავრობო ორგანიზაციებისთვის გადარიცხულ თანხებს. არსებული ინფორმაციით გენერალური პროკურატურა სწორედ გიგა ბოკერიას წინააღმდეგ ცდილობს დაიწყოს საქმე, რომელიც მისი დაკავებით დასრულდება. რაც შეეხება აკა სულავას უფლებადამცველს, ის ჩვენთან საუბრისას არ გამორიცხავს, რომ დღევანდელი გამოკითხვის შემდეგ საგამოძიებო უწყებამ თავად აკა სულავაც დააკავოს, რათა მიიღოს მისგან სასურველი ჩვენება და გიგა ბოკერია გაუშვას ციხეში. უფლებადამცველი ამბობს, რომ საგამოძიებო უწყებას არ გააჩნია არანაირი მტკიცებულება და საქმე, რომელიც მიმდინარეობს, არის პოლიტიკურად მოტივირებული. ელოდებით რომ დაგაკავება ეს? ვერ გეტყვით, საქმე რა თქმა უნდა პოლიტიკურია, მაგრამ რატომ ვერ გეტყვით, რა თქმა გაუთქმელობაზე მაქვს ხელი მოწერილი, ვერაფერს ვერ ვამბობ. მამაჩემის სახელი რომ გკითხოთ, იმასაც ვერ გეტყვით, არ ვიტყვი ამ წელს. ჩვენ დღევანდელ პროცესზე ვართ მოწმის სტატუსით, იმიტომ რომ პროკურატურაში გამოკითხვაზე განვაცხადე თუ არის და ვისარგებლეთ იმ უფლებით, რომ მაგისტრატი მოსამართლის წინაშე გამოკითხულიყავით. მოლოდინებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, იმის გამო, რომ ხელი მაქვს მოწერილი გაუთქმელობაზე და საქმე სადევს გრიფით საიდუმლო, რა თქმა უნდა, დეტალებზე საუბრის უფლება არ მაქვს, თუმცა გამორიცხული არც ისიც არ არის, რომ ბატონი ალექსანდრე დღევანდელი პროცესის შემდეგ დააკავდა. თბილისის საქალაქო სასამართლოში მოსული საქმის გამომძიებელი ჩვენს მიერ დასმულმა კითხვებმა დააბნია. მან თქვა მხოლოდ ის, რომ საქმეს გრიფით საიდუმლო ადევს და ვერ ისაუბრებს დეტალებზე და ერთადერთი დეტალი, რომელიც მან თქვა, ეს არის დაწყებული გამოძიება. მისი თქმით, გამოძიება მიმდინარეობს უფლებამოსილების ბოროტად გამოყენებისთვის, თუმცა ვინ გამოიყენა ეს უფლებამოსილება ბოროტად და რა შუაში არის არასამთავრობო ორგანიზაციის ხელმძღვანელი ამ საქმესთან, ამაზე გამომძიებელი არ საუბრობს. გრიფით საიდუმლო ატევს საქმეს, ვერ მოგახსენებთ. მუხლის 132 მუხლით არ დაწყებული. გიგა ბოკერიას წინააღმდეგ. არავის წინააღმდეგ არ არის, ფაქტზე არ დაწყებული გამოძიება. ფაქტზე არის დაწყებული, აღარ უკავშირდება გიგა ბოკერიას უშიშროების. ვერაფერს ვერ მოგახსენებთ ამათებით. ბატონი აკა რა კუთხით არის ჩართული საქმეში? მოწმის სტატუსით იკითხება ბატონი აკა. ბატონი აკა არასამთავრობო ორგანიზაციას წარმოადგენდა. ბოდიში რა კუთხით არის? დანარჩენი თუ რამე გაინტერესებს პრეს-ცენტრს მიმართეთ. პრეს-ცენტრს მიმართეთ, ხო. დაწყებულ გამოძიების საქმეში. ხო, პრეს-ცენტრს მიმართეთ, ხო. ორგანიზაციის წარმომადგენელი რა კუთხით არის ჩართული? მეც ვერაფერს ვერ მოგახსენებთ. ამ დრომდე გრძელდება მოწმის სახით მისი გამოკითხვა, ჯერჯერობით არ დასრულებულა თბილისის საქალაქო სასამართლოში ჩვენ ვრჩებით, რაც შეეხება პროკურატურაში დაწყებულ გამოძიებას. საქმის გამოძიება 2013 წელს დაიწყო მთავარმა პროკურატურამ, თუმცა 2019 წელს განაახლა, როგორც უფლებადამცველები ამბობენ, ამ საქმეს არანაირი კავშირი არ აქვს სამართალთან, ის არის პოლიტიკურად მოტივირებული და ემსახურება ერთადერთს, რომ საქმე გამოიყენოს პროკურატურამ გიგა ბოკერიას წინააღმდეგ.
მაკანდრონიკაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ხაზარაძეს ანაკლის სპორტი წაართვეს. ერთსაათიანი მსჯელობის შემდეგ გადაწყვეტილება მთავრობის ხდომაზე მიიღეს. განცხადება ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გაავრცელა, სადაც წერია, რომ ხელშეკრულება შეწყვეტილია ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო. ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რის გამოც ხაზარაძეს ხელშეკრულება შეუწყვეტეს, ინვესტიციებია, რომელიც მაიაცქიტიშვილის უწყების ინფორმაციით TBC ჯგუფმა ვერ მოიზიდა. და კიდევ ხაზარაძეს მილიონების გადახდა ჯარიმის სახითაც მოუწევს. რას აპირებს მთავრობა? ანაკლის სპორტი საბოლოოდ დასამარდა თუ თავად აპირებს ააშენოს სპორტი? ნინო გაზელიანი გვერდება მთავრობის ადმინისტრაციიდან პირდაპირ ეთერში გისმენთ ნინო. კეთი აშენდება თუ არა ღრმაწმულოვანი პორტი ანაკლიაში, ვინ იქნება ხელისუფლების მთავარი პარტნიორი და ასევე ვინ იქნებიან ეს ინვესტორები? ეს არის მთავარი შეკითხვები, რომელიც გაჩნდა მას შემდეგ, რაც ცნობილი გახდა, რომ ხელისუფლებამ უკვე დაიწყო კონსორციუმთან გაფორმებული ხელშეკრულების შეწყვეტის პროცედურები, როგორც დღეს ვიცე-პრემიერმა მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა და განმარტა მიზეზები. კონსორციუმმა ვერ შეასრულა საინვესტიციო ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულებები და სწორედ აქედან გამომდინარე მიიღო მთავრობამ ეს გადაწყვეტილება, ვინაიდან გადავადებას უკვე აზრი არ ქონდა და შესაბამისად ვალდებულებების შეუსრულებლობის გამო დაეკისრება პირგასამტეხლო კონსორციუმს, თუმცა რა რაოდენობის იქნება ეს თანხა, ეს ჯერჯერობით არ არის ცნობილი. ასევე თქვა, რომ ხელისუფლებამ 10 მილიონზე მეტი უკვე აპატია კონსორციუმს, რაც გარკვეულწილად არის სახელმწიფოს მხრიდან, თუნდაც ხაზარაძეს მიმართ და ამ კონსორციუმის მიმართ გაწეული შეღავათი. თუმცა რა იქნება ის პირგასამტეხლო ჯერჯერობით ეს არ კონკრეტდება კონკრეტული თანხა და ოდენობა. მთავრობამ იმსჯელა ამ საკითხთან დაკავშირებით და გადაწყვიტა, რომ შემდგომ გადავადებას არ იქნება დადებითი შედეგი პროექტის განხორციელებისთვის, ვინაიდან ამ პერიოდის განმავლობაში კონსორციუმმა თავისი ქმედებებით სამწუხაროდ ამტკიცა, რომ ვერ შეძლებს ამ პროექტის განხორციელებას და ამდენად მთავრობამ გადაწყვიტა დაიწყოს პროცედურები ანაკლის განვითარების კონსორციუმთან დადებული საინვესტიციო ხელშეკრულების შეწყვეტასთან დაკავშირებით. უკვე იქნა ნაპატიები 10 მილიონ დოლარზე მეტი პირგასამტეხლო, თანხაც უკვე ეს არის გაწეული შეღავათი სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც უკვე განხორციელდა. დღის მდგომარეობით კონსორციუმს აქვს, რა თქმა უნდა, დარიცხული კიდევ დამატებითი პირგასამტეხლო და შესაბამისად ამ პირგასამტეხლოს ანაზღაურების საკითხი, ისევე როგორც შემდგომი იურიდიული პროცედურები, ბუნებრივია იქნება დაწყებული. ჩვენთვის პრიორიტეტულია, რა თქმა უნდა, დასავლური პარტნიორის სყოლა ამ პროექტში. სასურველია ამასთან ერთად, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან ინვესტორის სყოლა ვერ იქნება მიღებული ისეთი ინვესტორი, რომელიც შეიძლება იყოს შეუთავსებელი ჩვენი სტრატეგიული ინტერესებთან. დღევანდელ მთავრობის ხდომაზე იქნა მიღებული სრულიად ლოგიკური გადაწყვეტილება და ანაკლის განვითარების კონსორციუმთან შეწყდა არსებული ხელშეკრულება. ჩვენ 2020 წელს უკვე ოპერირებადი მოქმედი პორტი უნდა ქონოდა, ადამიანები დასაქმებული, ტვირთები უკვე ასე ვთქვათ უნდა ყოფილიყო ამ პორტში გადამუშავებული და ძალიან ბევრი სიკეთე, რაც მოყვება ამ სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვან პროექტს. სამწუხაროდ ეს ასე არ მოხდა და არ მოხდა იმის გამო, რომ ეს არის სრულად ინვესტორის პასუხისმგებლობა. ჩვენ ასე ვთქვათ ახალი ტენდერის პროცესში შევძლებთ, რომ სანდო ეფექტური ინვესტორის გამოვლენა მოახერხოთ, რადგან პროექტი არის ისევ და ისევ ვამბობთ ჩვენთვისაც და ზოგადად რეგიონისთვისაც ძალიან მაღალი სტრატეგიული მნიშვნელობის მატარებელი. მთავრობის ამ გადაწყვეტილებას ბუნებრივია უკვე მოყვა შეფასებები ხელისუფლების ოპონენტების მხრიდან. ოპოზიციაში არ გამორიცხავენ, რომ ეს არის პირდაპირ შურისძიება ხაზარაძის მიმართ და ასევე ვარაუდობენ, რომ ხაზარაძეს შესაძლოა პირგასამტეხლოს სახით მოუწიოს რამდენიმე მილიონის გადახდა. ვინ ჩაანაცვლებს კონსორციუმს, ეს არის ასევე მათთვისაც ყველაზე საინტერესო და არ გამორიცხავენ, რომ ინვესტორი და პარტნიორი იყოს მხოლოდ და მხოლოდ ის კომპანიები და ის ადამიანები, რომლებიც მისაღები იქნებიან ბიძინა ივანიშვილისთვის. გადაობისათვის მნიშვნელოვანი უნდა იყოს, რომ ივანიშვილის ხელისუფლება დროზე ჩამოშორდეს ქვეყანას, რათა ანაკლის უმნიშვნელოვანესი პორტი, რომელიც სახელმწიფოს ინტერესებს, ასე ვთქვათ, შეესაბამება, განხორციელდეს სწორედ საერთაშორისო ინვესტორების და კონსორციუმის მონაწილეობით. სოფლიოში არის ორადორი მთავრობა, რომელიც ემტერება ანაკლის პროექტს, ანაკლის სპორტის პროექტს. ეს არის საქართველოს მთავრობა, სხვანაირად საუბრობდი, მაგრამ რეალურად ზირშოთიდან აგერ დღეს დადგა შედეგი და ეს არის რუსეთის მთავრობა. ყოველგვარი ინტერპრეტაციის და ანალიზის გარეშე ეს არის ფაქტი. ეს ორი მთავრობა ემტერება მხოლოდ და მხოლოდ
ანაკლის პროექტს და ეს უკვე ყველაფერზე მეტყოლებს ამას არანაირი კომენტარი აღარ ჭირდება. ეს ყველაფერი შეიცვლება, რა თქმა უნდა, ივანიშვილის ხელისუფლებიდან ჩამოცილების შემდეგ და სხვა ბევრ პროექტთან ერთად ჩვენი ხალხის საკეთილდღეოდ ანაკლის პროექტიც აუცილებლად განხორციელდება. ხელისუფლება ყველა მეთოდს იყენებდა იმისათვის, რომ ეს პროექტი შეეჩერებინან და ეხლა უბრალოდ მათ აღარ დარჩათ სხვა შესაძლებლობა გარდა იმისა, რომ ხელშეკრულება ტექნიკურად შეეწყვიტათ კონსორციუმისთვის. მე მინდა მათ უთხრა, რომ ქართული საზოგადოება მათ ძალიან მალე აქეთ შეუწყვიტავს ხელშეკრულებას და გაუშვებს სახში ზუსტად იმ მავნებლობისთვის, რასაც ესენი ეწევიან ანაკლის კონსორციუმთან და სხვა სტრატეგიული მნიშვნელობის პროექტებთან მიმართებაში. როდის დაიწყება ანაკლიაში ღრმაწყლოვანი პორტის მშენებლობა, ეს კითხვა ჯერჯერობით ღიად რჩება, როგორც განმარტეს მთავრობის წარმომადგენლებმა, ამ ეტაპზე მათ დაწყებული აქვთ კონსორციუმთან გაფორმებული ხელშეკრულების შეწყვეტის პროცედურა და მხოლოდ ყველა იურიდიული პროცედურის დასრულების შემდეგ უკვე თავიდან უნდა დაიწყოს ახალი ინვესტორებისა და ახალი კომპანიების მოძიება. ერთადერთი რაც ითქვა, მხოლოდ და მხოლოდ რომ ეს იქნება ძალიან მალე, თუმცა კონკრეტული თარიღი არ კონკრეტდება. ნინო გაზდელიანი მთავრობის ადმინისტრაციიდან საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ლელოს ახალი ოფისი თბილისის საქალაქო სასამართლოს ეზოში გაიხსნა. დღეიდან პოლიტიკური გეგმების შესახებ მხარდამჭერებს პოლიტიკური გაერთიანების ლიდერები სწორედ სასამართლო ეზოდან შეატყობინებენ. ეს არის პასუხი სასამართლოს იმ გადაწყვეტილებაზე, რომლის მიხედვითაც ხაზარაძის საქმეზე უახლოესი 2 თვის განმავლობაში 19 პროცესი ჩაინიშნა. დღეს პირველი ამ ფორმატის შეხვედრა გაიმართა, რაზე ისაუბრეს ლელოს ლიდერებმა პროცესის დაწყებამდე მაკაჩი ხრაძე გვეტყვის გისმენთ მაგა. კეთი დღეს ერთი შეხედვითაც ჩანდა, რომ ეს არ იყო ჩვეულებრივი სასამართლო პროცესი, რადგან ლელოს წარმომადგენლები და ლიდერები სპეციალური აღჭურვილობით გამოცხადდნენ თბილისის საქალაქო სასამართლოში, მიიტანეს ბანერები, ასევე ილუსტრაციები, რომლის მიხედვითაც საზოგადოებას მაყურებელს მედიის საშუალებით გააგებინეს, რომ საქართველოში ეკონომიკური ვარდნა და 2013 წლიდან განსაკუთრებით თვალშისაცემია ეს პროცესი რეგიონში. ლიდერის პოზიცია დაკარგა, მამუკა ხაზარაძის თქმით, საქართველო და სომხეთი და აზერბაიჯანი მას უკვე უსწრებენ. ეს რაც შეეხება შინაარსს, რაზეც ისაუბრა ხაზარაძემ და ასევე ბადრი ჯაფარიძემ, თუმცა რაც შეეხება ფორმას, ეს ფორმა, როგორც შენ აღნიშნე, გამოწვეულია იმით, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოში უახლოესი 2 თვის განმავლობაში 19 სასამართლო პროცესია ჩანიშნული. ხაზარაძე ამბობს, რომ ეს არის მიზანმიმართული ტაქტიკა, რადგან ივანიშვილს უნდა, რომ ოპოზიციურმა პარტიებმა დაკარგონ ქმედითუნარიანობა და მათ პოლიტიკური პროცესებისთვის ვერ მოიცალონ, რადგან ამ განრიგის თანახმად მათ ფაქტობრივად სასამართლოში უწევთ მთელი დღეების გატარებას. სწორედ ამიტომ ხაზარაძის გუნდმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ პოლიტიკური აქტივობა ამიერიდან თბილისის საქალაქო სასამართლოს ეზოდან წარიმართება. რომ ჩვენ ხელი შეგვიშალონ ჩვენი პარტიული აქტივობისთვის და მთელი დღეები გავატაროთ სასამართლოში და არ მოგვეცეს საშუალება რეგიონში მოგზაურობის, მაგრამ ჩვენ ამას მაინც მოვახერხებთ, ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ყოველ მოსვლაზე სასამართლოს წინ გაგაცნოთ ჩვენი გეგმები, გაგაცნოთ ის თეზისები, რომელსაც ჩვენ ვაპირებთ, რომ საზოგადოებას მივაწოდოთ ჩვენი პარტიის წევრებს, ჩვენ მომხრეებს, რომელთა რიცხვი ძალიან იზრდება და ამით არის შეშინებული მმართველი პარტია და მისი ხელმძღვანელი. ჩვენ ამ მოსვლას სასამართლოში გამოვიყენებთ ჩვენ საზოგადოებასთან ურთიერთობისათვის, რომ მათ გავაცნოთ ჩვენი გეგმები. რამდენადაც ეხლა დაგეგმილია 19 ხდომა შემდგომი თვენახევრის განმავლობაში, გვინდა რომ არ დავკარგოთ ეს დრო და გამოვიყენოთ ის საზოგადოებასთან ურთიერთობისათვის და ინფორმაციის მიწოდებისთვის თუ რას ვაპირებთ, რის გაკეთებას ვაპირებთ. ლიდერებმა ასევე მიიღეს გადაწყვეტილება, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოში მისულები არ გააკეთებენ არც ერთ კომენტარს, რაც ეხება ეგრეთ წოდებულ ფულის გათეთრების საქმეს და მხოლოდ პოლიტიკური აქტივობით იქნებიან ამ სივრცეშიც დაკავებული. ამიტომ დღეს საქმესთან დაკავშირებით კომენტარები გაკეთდა მხოლოდ ბრალდების და ასევე დაცვის მხრიდან. მამუკა ხაზარაძის დამცველი ამბობს, რომ რაც არ უნდა გააკეთოს სასამართლომ და რამდენი პროცესიც არ უნდა ჩანიშნოს კვირის განმავლობაში, ამ პროცესს მაინც აქვს ერთი დასასრული, რადგან მოწმეებიც კი, რომლებიც ბრალდების მხარეს წარმოდგენილი ვერ ადასტურებენ, რომ ფულის გათეთრებასთან გვაქვს საქმე. თავად პროკურატურა კი კმაყოფილია იმ განრიგით, რომელიც სასამართლომ შეადგინა და ამბობს, რომ იმდენი მტკიცებულებაა განსახილველი, რომ სასამართლო პროცესების ეს რაოდენობა და ეს განრიგი არის აუცილებელი.
აღნიშნული არის სასამართლოს კომპეტენცია, ანუ ამაზე მე ვერ გაგცემთ პასუხს კონკრეტულად, ეს არის სასამართლოს კომპეტენცია, გარდა ამისა სასამართლომ განმარტებაც გააკეთა იმის თაობაზე, რომ შესაძლებელია რამდენიმე ხმა გადაიდოს, იმის თუ ამის ასე ვთქვათ საფუძველი იქნება და შესაბამისად ანუ მე მიმეჩნია რომ იმის გათვალისწინებით რომ საკმაოდ დიდი რაოდენობის მტკიცებულება უნდა იქნეს გამოკვლეული, ამიტომ მიზანშეწონილია რომ პროცესები, ვთქვათ, რამდენიმე პროცესი თუნდაც მიყოლებით რომ დაინაშთოს. მოწმე რომელიც პროკურატურა მოიყვანა იმიზნით, რომ დაედასტურებინა ფულის გათეთრება, აი ამ მოწმემ თქვა, რომ ფულის გათეთრების ნიშნები მისი შეფასებით ამ საქმეში არ არის. ანუ პროკურატურის პოზიცია იმენად აბსურდულია და იმენად თეთრი ძაფით არის შეკერილი, რომ საკუთარი მოწმეებიც კი არ ადასტურებენ ბრალს. აღნიშნული საქმის ფარგლებში დღეს სასამართლო პროცესზე წარმოდგენილი იყო ასევე ნავთანდილწერეთელის ტევეპიროლის მფლობელის მამაც, რომლის ადვოკატიც და თავადაც აცხადებენ ასევე, რომ სასამართლო პროცესების სიხშირე ვერ შეცვლის იმ შედეგს, რომელიც უნდა დადგეს და ეს შედეგი არც ერთ შემთხვევაში მათი თქმით არ იქნება ფულის გათეთრების საქმე. მაკაცი ხილაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დამპალოს სასაფლაოზე მოყულ მურად წურწუმიას დღეს დაკრძალავენ 24 წლის ახალგაზრდას ოჯახი საქმეზე კვალიფიკაციის შეცვლას და დამნაშავეთა უმკაცრესად დასჯას ითხოვს. გარდაცვლილი ახლობლები ამბობენ, რომ გამოძიება არა ცემისა და ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანების მუხლით, არამედ წამები და განზრახ ყველობებით უნდა მიმდინარეობდეს. სადისტური დანაშაულის მეორე ფიგურანტი სამართალდამცველებმა 5 დღის დაგვიანებით გუშინ დააკავეს, მიუხედავად იმისა, რომ სასტიკ ანგარიშ სწორებაში 39 წლის ვახტანგ ბურძენაძის მონაწილეობაზე გარდაცვლილი ახალგაზრდის ძმა თავიდანვე საუბრობდა. ბურძენაძე თავდაპირველად სამართალდამცველებმა საქმიდან გააქრეს, ის მხოლოდ მას შემდეგ დააპატიმრეს, რაც ოჯახმა პროტესტის რადიკალურ ფორმებს მიმართა და ცხედრის პროკურატურასთან დასვენებით დაიმუქრა. ქეთა ცისქიშვილი განაგრძობს საუბარს ახლა ამ თემაზე. ქეთა გისმენთ. Ქეთი დღეს წურწუმიების ოჯახისთვის ალბათ ყველაზე რთულია და მძიმე რაიმე დეტალებზე საუბარი, თუმცა ისინი ჩვენთან საუბარში მაინც აცხადებენ იმას, რომ ითხოვენ დამნაშავების სასტიკად დასჯას და იმ კვალიფიკაციის შეცვლას, რომლითაც დაწყებული აქვს პროკურატურას გამოძიება ზურაბ ფოფხაძე, სპეცრაზმელი და ასევე ვახტანგ ბურძენაძე, მისი მეგობარი, რომელიც გუშინ დააკავეს. დაკავებულები არიან და მათ ბრალად ედებათ ჯგუფური ძალადობა და ჯგუფურად ადამიანისთვის ისეთი დაზიანების მიყენება, რამაც მისი სიცოცხლე იმსხვერპლს. ოჯახი ფიქრობს, რომ ეს იყო წამება, არა ადამიანური მოპყრობა და განზრახ მკვლელობა, რადგან 2 იანვარს 24 წლის ბიჭი ჯერ სასტიკად სცემეს, მას დაზიანებებიც აღენიშნება და შემდეგ ქუჩაში გასაყინად დააგდეს. ვითხოვთ სასტიკად დასჯას მაგისას. ორივე მკვლელი დაისაჯოს სასტიკად, რომ ესეთი მკვლელობები კიდევ არ ჩაიდინოს და არავის სიცოცხლე არ მოუსწროს კიდევ რამებრით. ჩვენ მოვითხოვეთ ექსპერტიზა და იმიტომ თვალის ეჭვებოდა რო არ ქონდა. დაზიანებული აქვს. სასტიკად ნაცემია. 2 საათში უნდა დაკრძალონ 24 წლის მურად წურწუმია, რომელიც სასტიკად ნაწამები გაყინული იპოვეს 3 იანვარს დილით ოჯახის წევრებმა ვარკეთილში. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ამ ამბავს, რომელიც 2 იანვარს მოხდა, შინაგან საქმეთა სამინისტრო, რომლის თანამშრომელიც განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის წარმომადგენელი მონაწილეობდა, რამდენიმე დღის განმავლობაში მალავდა და მას შემდეგ დაიწყეს და დააკავეს ზურაბ ფოფხაძე, რაც მთავარმა არხმა ამ საქმის გამოძიება დაიწყო და მოუყვა მაყურებელს რა ხდებოდა ამ საქმესთან დაკავშირებით. გუშინ საღამოს კი მას შემდეგ, რაც ოჯახმა პროტესტის უკიდურესი ფორმით დაიმუქრა, უკვე პროკურატურამ დააკავა მეორე ბრალდებულიც, რომლის შესახებაც 24 წლის მურად წურწუმიას ძმა პირველივე დღეებიდან საუბრობდა, თუმცა ამაზე რეაგირება საგამოძიებო უწყებას გუშინ საღამომდე არ ჰქონია. ეს ქეთა ცისქიშვილი იყო.
ოპოზიცია საარჩევნო სიების გადამოწმებას ითხოვს. ნაციონალურ მოძრაობაში ეჭვია, რომ ხელისუფლება 20-20 საარჩევნების გაყალბებისთვის მზადება დაიწყოს. სწორედ ეს თემა იქნება ერთ-ერთი სასაუბრო საკითხი ოპოზიციის შეხვედრაზე, რომელიც დღეს ლეიბორისტული პარტიის ოფისში გაიმართება. ხელისუფლების ოპონენტები ახალ სამოქმედო გეგმას და სტრატეგიაზე იმსჯელებენ, კონსულტაციაზე შეათანხმებენ, რა ფორმით გააგრძელებენ ბრძოლას სამართლიანი საარჩევნო სისტემისთვის. რუსუდან ჯაბანიშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. რუსუდან, კონკრეტულად რას ითხოვს და გეგმავს ოპოზიცია? ნაციონალური მოძრაობის წევრებმა ამ შეხვედრის დაწყებამდე რამდენიმე საათით ადრე გამართეს საგანგებო ბრიფინგი, სადაც მათ ახალი მოთხოვნა გააჟღერეს. ნაციონალურ მოძრაობაში ხელისუფლებისგან ითხოვენ, რომ ოპოზიციას საარჩევნო სიებზე წვდომის შესაძლებლობა მიეცეს და ასევე გაუქმდეს დროებითი პირადობის მოწმობებით ხმის მიცემის შესაძლებლობის უფლება. ოპოზიციაში აქვთ ეჭვი, რომ ხელისუფლება 2020 წლის არჩევნების გაყალბებისთვის ემზადება, ამიტომ ისინი ამბობენ, რომ აუცილებელია მოხდეს ამ რისკების შემცირება. სწორედ ეს საკითხები იქნება ერთ-ერთი მთავარი სასაუბრო თემა დღეს ჩანიშნულ შეხვედრაზე ოპოზიციის წარმომადგენლებთან. წულუკიანმა საქართველოს და საქართველოს მოსახლეობა დააბრუნა შევარდნაინძის დროინდელ ეპოქაში, როდესაც ლამინირებული ქაღალდის მოწმობების დაბეჭდით ხდებოდა არჩევნების გაყალბება. ამ გადაწყვეტილების მიღება საარჩევნო წელს, მაშინ როცა ყველაზე მნიშვნელოვანი არის საზოგადოების ნდობა საარჩევნო პროცესის მიმართ და პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება სწორედ არჩევნების გზით, ნათლად მეტყველებს ხელისუფლების განზრახვაზე, რომ მათ განზრახული აქვთ არჩევნების გაყალბება და ამ გაყალბებაში სწორედ არქაული ლამინირებული ქაღალდის პირადობის მოწმობების გამოყენება. ჩვენ გვაქვს ორი კონკრეტული მოთხოვნა. ერთი მოთხოვნა არის, რომ ცესკომ არ დაუშვას ამ ერთთვიანი და დროებითი მოწმობებით ხმის მიცემის უფლება, იმიტომ რომ ამ მოწმობებს არ გააჩნიათ არანაირი სანდოობის ხარისხი და მეორე მოთხოვნა, რის დაყენებასაც ჩვენ ვაპირებთ უკვე საერთო ოპოზიციურ ფორმატში, არის ის, რომ ხელისუფლებამ დაუშვას წვდომა სიების ფორმირებაზე. ჩვენ ვაპირებთ, რომ შევთავაზოთ ოპოზიციურ პარტიებს, რომ შეიქმნას სიების გადამოწმების კომისია, რისი პრეცედენტიც უკვე არსებობს, როდესაც 2012 წელს შეიქმნა ასეთი კომისია, რომელსაც ხელმძღვანელობდნენ სწორედ ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლები. ჩვენ ვითხოვთ, რომ ახლაც ხელისუფლებამ დაუშვას ასეთი კომისიის შექმნა იმისთვის, რომ უფრო მაღალი სანდოობა შეექმნას საარჩევნო სიებს. ჩვენ არ მივცემთ ივანიშვილს, რომელსაც აღარ გააჩნია ხალხის ნდობა, იმის საშუალებას, რომ მომავალი საპარლამენტო არჩევნები მოიპაროს. დღევანდელ შეხვედრაზე ოპოზიციის წარმომადგენლებმა ასევე უნდა შეათანხმონ და შეაჯერონ სამოქმედო გეგმა. ოპოზიციაში ამბობენ, რომ უახლოეს პერიოდში ისევ განახდება საპროტესტო აქციები, მათ შორის პიკეტირებები და რომ ხელისუფლება ისევ წნეხის ქვეშ მოექცევა. ოპოზიციაში ასევე იმსჯელებენ საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, თუმცა წინასწარია ცნობილი, რომ მათი პოზიცია არის უცვლელი. ისინი ხელისუფლებისგან ითხოვენ არჩევნების ეგრეთ წოდებული გერმანული მოდელით ჩატარებას, ელოდებიან საერთაშორისო ორგანიზაციების დასკვნას ამ მოდელის კონსტიტუციურობასთან დაკავშირებით და ამბობენ, რომ ამ დასკვნის მოსვლის შემდეგ, საქართველოში ჩამოსვლის შემდეგ, უკვე ცხადი გახდება, რომ ხელისუფლებას უბრალოდ არჩევნების გაყალბება სურს და ამიტომ ამბობს უარს ამ მოდელის გამოყენებაზე. ქვეყანაში არის უკიდურესად მძიმე ვითარება, როგორც ერთი მხრივ პოლიტიკური მწვავე კრიზისია, ასევე საშინელი ეკონომიკური და სოციალური კრიზისია. შესაბამისად გვექნება საერთო სამოქმედო გეგმაზე საუბარი ოპოზიციის ლიდერებთან ერთად. მოახლოეს ერთ კვირაში 10 დღეში უნდა შეჯერდეს საბოლოოდ ჩვენი სამოქმედო გეგმა. ამასთან ჩვენ ველოდებით, როგორც იცით, ეუთოუდილის დასკვნა საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით, რომელიც გადამწყვეტია იმისთვის, რომ ქვეყანაში ხელისუფლება ემსახურებოდეს ხალხს. ეს უნდა გვესმოდეს. ეს არის მთავარი ამოცანა. იანვარშივე ის წნეხი, რომლის ქვეშაც არის ქართული ოცნება, გაძლიერდება, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. ყველა ფრონტზე ჩვენ გადავალთ, გავამძაფრებთ ამ ზეწოლას და იმ მოქმედებაზე და იმ კონკრეტულ ნაბიჯებზე იქნება საუბარი, რასაც ჩვენ, ამ შემთხვევაში ევროპული საქართველოს სხვა პარტიებთან ერთად მიმართავთ უკვე უახლოეს კვირეებში. ოპოზიციის წევრების შეხვედრა ლეიბორისტული პარტიის ცენტრალურ ოფისში 4 საათზე დაიწყება და ამ შეხვედრის დასრულების შემდეგ უფრო მეტი დეტალი იქნება ცნობილი ოპოზიციის გეგმებთან დაკავშირებით.
ეს რუსუდან ჯაბანიშვილი იყო. სამოქალაქო აქტივისტები ხელისუფლებას დაუდევრობაში ადანაშაულებენ და საკურორტო სეზონის ჩავარდნაზე პასუხისმგებლობას აკისრებენ. მოძრაობა შეცვალეს წევრების თქმით, მთავრობამ მთის კურორტებზე წყალგაყვანილობის პრობლემების მოგვარებისთვის მილიონები დახარჯა, თუმცა ფული წყალს გაატანა და სეზონს გუდაური და ბაკურიანი ისევ უწყლოდ შეხვდა. სამოქალაქო აქტივისტები ამ წუთებში ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან მართავენ აქციას. თამთა დოლენჯაშვილი შემოგვიერთდება პირდაპირ ეთერში. თამთა, რას ითხოვენ აქციის მონაწილეები? კეთი ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან რამდენიმე წუთის წინ მოძრაობა შეცვალეს აქტივისტები მოიტანენ, მათ მოიტანეს სათლი, წყლით სავსე და შესთავაზეს ინფრასტრუქტურის მინისტრს, რომ სწორედ ეს სათლები აეტანა მათ ბაკურიანსა და გუდაურში და შესაბამისად აღედგინა წყალმომარაგება სწორედ ამ კურორტებზე, სადაც ჩავარდა რეალურად სეზონი. თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ სამოქალაქო მოძრაობა შეცვალეს წარმომადგენლებს, რომლებსაც ინფრასტრუქტურის სამინისტროს მთავარ კართან მიახლოების საშუალებასაც კი არ აძლევს საპატრულო ეკიპაჟი, მთავარი ცენტრალური კარი, სწორედ ინფრასტრუქტურის სამინისტროსი, რომლითაც უნდა ისარგებლონ მოქალაქეებმა, უკვე ბოლო 10 წუთის განმავლობაში არის ჩაკეტილი. როგორც ხედავთ, პარალიზება მოახდინეს ამ მთავარი კარის სწორედ საპატრულო ეკიპაჟის წარმომადგენლებმა და არ აძლევენ სწორედ კანცელარიასთან მიახლოების საშუალებას ამ ადამიანებს, რომლებმაც წყლით სავსე სათლები მოიტანეს სწორედ ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან. ოთო ათათიას ჩავთავთ პირდაპირ ეთერში. ოთო, რა მესიჯი მოხვედით დღეს აქ თქვენ და რატომ არ გეძლევათ ამ სათლების შეტანის საშუალება? შეშინებული სამინისტრო, რომელიც საკუთარ მოქალაქეებს უკეტავს კარებს, რეალურად ხედავთ, რომ დაკეტილია დილის 12 საათზე. ეს ყველაფერი, ეს არის ბიძინა ივანიშვილის პირადი დავალება, რომ მოძრაობა შეცვალეს, როგორმე შეუზღუდონ გადაადგილება სამინისტროს ტერიტორიაზე იქნება თუ სხვა ტერიტორიაზე. ჩვენ უბრალოდ ერთი რამის გაკეთება გვინდოდა დაგვეტოვებინა მინისტრის სახელზე ეს სათლი, წყლით სავსე და ჩვენი მხრივ დავხმარებოდით სამინისტროს, რომელიც ხართეზოზია წამოწოლილი და არაფერს არ აკეთებს გუდაურში და ბაკურიანში წყლის პრობლემის მოგვარებას. თან დაკავშირებით. დიდი მადლობა. რატომ მოხვედით ბავშვებო აქ რომ თან იმის დაცვლად, რომ ინფრასტრუქტურის სამინისტროს მოეგვარებინა პრობლემა 8 დღის განმავლობაში არაფერი გაუკეთებიათ, არათუ პრევენცია არ მოახდინეს ზამთრის კურორტებისთვის, მომზადებისთვის. მთავარი კარი დაკეტეს, ეს არის შეშინებული ხელისუფლების კიდევ ერთი მცდელობა, რომ ახალგაზრდული პროტესტი ჩააღრჩოს, ეს არ გამოუვათ და ჩვენ სხვა თუ არაფერი, ამ ერთ სტიკერს დაინს დაუტოვებთ აქ, რომ შეიცვალოს ეს ყველაფერი. ეს სისტემა უნდა შეიცვალოს. სამართალ დარღვევა არის, როდესაც 12 საათზე კარი არის დაკეტილი საჯარო უწყების. ეს არის კანონდარღვევა და არა სტიკერის გაკვრა. ეს არის კანონდარღვევა, როდესაც 12 საათზე დამფრთხალი ჩკიტიშვილი კარებს გვიკრება. რა არის კანონიერი მოთხოვნა? მაშინ ჩემი კანონიერი მოთხოვნა არის, რომ 12 საათზე საჯარო უწყების შესასვლელი არ იყოს დაკეტილი და მოგცეთ კანცელარიაში ჩავაბაროთ ვედრო. სხვა არა. ჩვენ არ ღვევთ კანონს? უბრალოდ მარტივად კანონი ჩვენ არ დაგვირგვებია. კანონს არ ღვევს ის უწყება, რომელსაც ჩაკეტილი აქვს 12 საათზე საჯარო უწყება. არაერთხელ დაგაფრთხილეთ, რომ ეს არის სამართალ დარღვევა. რაიმე სახის შემოგვიყვება. სამართალ დარღვევა არ არის კარების ჩაკეტვა? კარების ჩაკეტვა არ არის სამართალ დარღვევა? სამინისტროს მთავარი შესასვლელი დაკეტილი ახლა რომ გითხრათ. მთავარი შესასვლელი, რომლითაც მოქალაქეები სარგებლობენ. ეს პიროვნება გვიგებდა ფოტოებს, როდესაც აქცია დავიწყეთ და ჩვენ ვიცავთ საზოგადოებრივ წესრიგს და მოქალაქეთა უსაფრთხოებას და ეს ჩვენი პრეროგატივა არ არის, ჩვენი პრეროგატივა არ არის. განგვიმარტეთ, რატო გვიგებდით ფოტოებს მაშინ? ბატონო, კარგი, დამშვიდით, დაწმარდით, კარგი, გეტავთ საუბრო პოლიცია არ გეტავთ. ფოტოები გადაწყვიტა, რომ მთავარი კარი სამსახური რომელსაც დაკეტა ეს კარები. წესრიგის დაცვისკენ ჩვენ როცა მოგვიწოდეთ ფოტოებს რატო გვიგებდით? რა უფლება ქონდათ რომ ფოტოები გადაგეთ? ჩაბძოლით საერთოდ სხვა თემაზე საუბრობთ საერთოდ. რამდენიმე კანონს აქვს. მე ვერ გეტყვი, დაცვის სამსახური არ გიშო. ჩვენ კანონდარღვევას ხედავთ, მათ კანონდარღვევას რატო არ ხედავთ? თქვენ დაქონდარღვევას. შეგიძლიათ გაასაჩივროთ. სად გავასაჩივროთ, არ გვიშოვენ შენობაში. მომზადდეს სხვა დღეს? არის სხვა დღეს რატო სამუშაო დღეა ბატონო, კალენდარზე არ მუშაობ. დაცვის სამსახური დაკეტა კარები, არ ვიცი ათო.
პროექტს გარედან, ხო? ასე ოპერატიულად რო იმუშავა. ინფრასტრუქტურის სამინისტრომ გამოგიტანა. ჩვენ არ ვიცავთ ობიექტს. რატომ მოხვედა? ჩვენ ვიცავთ საზოგადოების ამავდროულად ვიცავთ ამ მოქალაქეების ასე რომ დაეცვა გამოხატვის უყურებინა პრობლემა ეს პრობლემა არ იქნებოდა 8 დღის განმავლობაში რომ ციხეში რესტორანში ქეიფობდნენ ასულიყვნენ გუდაურშალსა და ბაკურაშს. კარგით, როგორც ხედავთ, მოკლედ ჩვენი მაყურებელი ხედავს რომ ახლა სწორედ მოძრაობა შეცვალეს მოტანილი სათლები ვერ დატოვეს მოძრაობის წარმომადგენლებმა ინფრასტრუქტურის სამინისტროში. მოძრაობა შეცვალე აქ არის ძალიან მცირე რაოდენობით მოსული, თუმცა საპატრულო ეკიპაჟები აქ არიან დილიდან ინფრასტრუქტურის სამინისტროს მიმდებარე ტერიტორიაზე და როგორც ხედავთ ცენტრალური კარი, რომლითაც მოქალაქეებმა უნდა ისარგებლონ, არის ამ წუთებში დაკეტილი. ბოლო 20 წუთია ამ კარით უკვე ვეღარ სარგებლობენ მოქალაქეები. მადლობა თამთა დოლენჯაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. დღეს დეკანოზ მამალაძეს ციხეში აზიარებენ პატიმარ სასულიერო პირთან, რომლის შეწყალებაზეც პრეზიდენტმა უარი თქვა გლდანის მერვე დაწესებულების საავადმყოფოში მამა ანდრია სარია შევიდა. ზიარება თავად დეკანოზმა ითხოვა. გიგლა თუმანიშვილი შემოგვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. გიგლა, დატოვა თუ არა უკვე საპატიმრო მამა ანდრია? კეთი ჯერჯერობით მამა ანდრია გლდანის ციხიდან არ გამოსულა, ის რამდენიმე წუთის წინ შევიდა დეკანოზ გიორგი მამალაძესთან და როგორც ჩვენთან საუბარში შესვლამდე მან თქვა, ის მოსულია იმისთვის, რომ აზიაროს დეკანოზი გიორგი მამალაძე. მას ჰქონდა პირობა მიცემული დეკანოზის პატიმარი მღვდლისთვის, რომ ის ყოველ ერთ კვირაში ერთხელ ან მინიმუმ ორ კვირაში ერთხელ მაინც აზიარებდა, თუმცა ჭყონდიდის ეპარქიაში განვითარებული მოვლენების შემდეგ უბრალოდ ეს დანაპირები ვერ აუსვლა და სწორედ რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ დღეს პირველად ეზიარება დეკანოზი მამა გიორგი მამალაძე. რაც შეეხება საუბრის საკითხს, მამა ანდრია სარია დღეს გეგმავს, რომ მას სხვადასხვა თემებზე ესაუბროს დეკანოზ გიორგი მამალაძეს, მათ შორის იმაზე, რა დანაპირებიც გამოაყანა მეუფე პეტრემ დეკანოზ გიორგი მამალაძესთან და პირველ რიგში მან თქვა, რომ მღვდელი, რომელიც პატიმრობაში იმყოფება ახლა, საპატრიარქომ და ხელისუფლებამ ერთობლივად გაწირეს იმ მდგომარეობისთვის, რა მდგომარეობაში არის ის ახლა, გულისხმობს მძიმე ჯანმრთელობის მდგომარეობას და დეკანოზი, რომელიც შესული არის, მღვდელმონაზონი, რომელიც შესული არის ციხეში, ამბობს, რომ ერთობლივად ხდება მიზანმიმართულად გარკვეული აგრესიის მიტანა დეკანოზე, რომელიც უკვე მესამე წელია პატიმრობაში იმყოფება. საპატრიარქო და ხელისუფლება ერთად განან მის წინააღმდეგ. ეს არის მახსენდება, როდესაც ქრისტე ჯვარსაცვეს სადუკევლები და ფარისევლები გაერთიანდნენ. ზუსტად მის წინააღმდეგ გაერთიანებულია ორი, ესე ვთქვათ, სადამსჯელო ორგანიზაცია. ორივე ცდილობენ, რომ სულით გატყდეს და სხეულით დაზიანდეს. ორივე ინსტიტუტი, ესე ვთქვათ, მისი მორალური და სხეულებრივი დაზიანებისთვის არიან მობილიზებულები. რაზე შედგება საუბარი დეკანოზ გიორგი მამალაძესა და მამა ანდრია სარიას შორის ჯერჯერობით უცნობია, ის წესით რამდენიმე საათში დატოვებს, დაახლოებით 3 საათი მოუნდება, როგორც თვითონ ამბობდა საუბრისთვის, სწორედ ამ შემდეგ გახდება ცნობილი, რა დანაპირები გამოატანა საზოგადოების მიმართ დეკანოზმა გიორგი მამალაძემ, რომელიც ითხოვს არაერთი წელია უკვე თავისუფლებას და ის ამბობს, რომ უკანონო პატიმარია, როგორც საპატრიარქოს პირადი პატიმარი, ისე ხელისუფლების. გიგლა თუმანიშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. პრემიერმა დღეს მთავრობის ხდომაზე პრაქტიკულად აღიარა, რომ ზამთრის ტურისტული სეზონის ჩავარდნაზე პასუხისმგებელი მთავრობა გიორგი გახარია მინისტრების თავმჯდომარეობა ბაკურიანსა და გუდაურში წყალმომარაგების პრობლემაზე საუბრით დაიწყო და თქვა, რომ ხელისუფლებას უფრო მეტი უნდა გაეკეთებინა, რომ სეზონის პიკზე ტურისტულ ზონაში წყალი ყოფილიყო. პრემიერის თქმით, ახლა მათ ზუსტად იციან უწყლობის მიზეზი და პრობლემას მალე მოაგვარებენ, თუმცა რა არის მიზეზი გახარიას აღარ უთქვამს. ჩვენ ეს პრობლემა უნდა მოგვეგვარებინა, ეს არ უნდა მომხდარიყო. მიუხედავად იმისა, რომ დღეს ჩვენ ზუსტად ვიცით, გამომწვევი მიზეზები იყო როგორც ობიექტური, ძირითადად ასევე სუბიექტური ფაქტორები, თუმცა ის ძალისხმევა, რომელსაც ბოლო წლების განმავლობაში საქართველოს მთავრობა ახორციელებს ქვეყანაში ტურისტების მოზიდვის თვალსაზრისით, არის უაღრესად გასაფრთხილებელი. სწორედ ამიტომ გვმართებდა უფრო მეტი პრევენციული მუშაობა და შესაბამისად დღეს ჩვენ ზუსტად ვიცით გამომწვევი მიზეზები, გვესმის, რომ პრობლემა არის საკმაოდ სისტემური, გვესმის, რომ შესაბამისი დასკვნებია გასაკეთებელი, რომლებიც უკვე გაკეთდა. მოგეხსენებათ, რომ და ეს პროცესი როგორც ჩანს გაგრძელდება. ამასთანავე მითხრათ, რომ დღეს მდგომარეობით და მოცემულობით პრობლემა ბოლომდე აღმოფხვრები მოგვარებული არ არის.
ბიზნესმენის ლაგუნა ვერეს დარჩენილ აქციებსაც ყიდულობს ობიექტი, რომლის დიდი ნაწილიც უკვე ოლიგარქის მფლობელობაშია, წლებია გაპარტახებულია. ერთ დროს თბილისის სიმბოლოს საბოლოოდ ქართულ ჯგუფის 26%-ის მფლობელი სააქციო საზოგადოება იუნონი დაეპატრონება. რის აშენებას გეგმავენ საცურაო აუზის ადგილზე უცნობია. საკანონმდებლო მაცნეში გამოქვეყნებულ განცხადებაში მხოლოდ ის არის მითითებული, რომ შესყიდვა 2020 წლის 12 იანვარს განხორციელდება, ერთ აქციაში კი სამლარსა და 62 თეთრს გადაიხდიან. ბიზნესმენში რასაც კი შეეხო ფაქტობრივად ყველაფერი გაანადგურა და მიწასთან გაასწორა, ხო, მათ შორის ლაგუნავერეს ტერიტორიაზე ვიცით ჩვენ რომ 1978 წლის შემდეგ სადაც აუზი იყო და კონკრეტული ადამიანები და წყალბურთელები და ასე შემდეგ, თბილისში ერთ-ერთი თვალსაჩინო ადგილი იყო, ფაქტობრივად სანაგვედი გადააქცია. ამ კომპანიის უკანაც რა თქმა უნდა ბიზნესმენში დგას, ის რომ ფუნქცია და უკარგა ამ ყველაფრის უკანაც რა თქმა უნდა ბიზნესმენში დგას, ამიტომ მნიშვნელოვანი ის კი არის საბუთებში ვინწერი, არამედ რეალობა რომ ყველამ ვიცით რომ ამის უკან ბიზნესმენშია და რასაც ხელი დაადო ყველაფერი გაანადგურა, ეს არის სიმართლე და ეს არის რეალობა. 31 დეკემბრის ღამეს დაშავებული გიორგი მუმლაძე 9 დღეა სახელმწიფო ინსპექტორის სამსახურს მისი დამკავებლის დაკითხვას თხოვს. მუმლაძის ინფორმაციით, ქვედა კიდურები მას პოლიციის მანქანაში ჩასმისას დაუზიანეს. დაზარალებულმა სახელმწიფო ინსპექტორს ყველა დოკუმენტაცია ჩააბარა, რითიც მასზე მოძალადე პოლიციელის იდენტიფიცირებაა შესაძლებელი, თუმცა მუმლაძის თქმით, მის გარდა უწყებაში ამ დრომდე არავინ დაუკითხავთ. სახელმწიფო ინსპექტორის სამსახური ვალდებულია დაუყოვნებლივ დაკითხოს ფორმალურად პასუხისმგებელი პირები ჩემ დაკავებაზე, გავიდეს კონკრეტულად რეალურ დამკავებლებს. ჩემ გამოკითხვის იქით თუ ვერ წავიდა გამოძიება უკვე 10 დღე არის, ხო აბსურდი არის, ხო მაშინ რა შემჭირდება ეგეთი გამოძიება. თან რაზეა საუბარი, იცი? ის პოლიციელი დღესაც მუშაობს. ის პოლიციელი დღესაც მუშაობენ და თუ ჩვენთან მიმართებაში განახორციელოს ეს ძალადობის ფაქტი, ნებისმიერ მოქალაქე შეიძლება დადგეს საფრთხის ქვეშ. არ ვაპირებ რომ გავჩერდე და ჩემი დაზიანებები ესე შერჩეთ, იმიტომ რომ ეს იყო მიზანმიმართულად გაკეთებული. დაბრუნება საბჭოთა წარსულში ასე აფასებს ოპოზიცია ტექნიკური უნივერსიტეტის კანცლერად ქართული ოცნების ოდიოზური დეპუტატის დანიშვნა. სკანდალური განცხადებებით ცნობილ კარლო კოპალიანს იმ უნივერსიტეტის მართვა ჩააბარეს, რომლის ბიუჯეტიც ყოველწლიურად 50 მილიონი ლარია. ყოფილი დეპუტატი, რომელიც Facebook-ის დამფუძნებელ საქმის გასარჩევად იბარებდა, ახლა ახალგაზრდების განათლებით დაკავდება. პირდაპირ ვთქვათ, არის გაუნათლებელი. მისი განათლება არათუ ტექნიკურ უნივერსიტეტს, არამედ რა ვიცი, კოლეჯშიც არ შეიძლება, რა ვიცი, სკოლაშიც არ შეიძლება ესეთი ადამიანი დანიშნო. აი ესეთი ადამიანების დაწინაურება კიდევ ერთხელ მიუთითებს, როგორ ესმის ივანიშვილის განათლება. ეს არის საბჭოთა წარსულში დაბრუნება, ეს არის საბჭოთა ხალხი, რომელიც მოწამლავს სტუდენტებს. ყველაზე ნიშანდობლივი ალბათ ის არის, რომ ქართულ ოცნებას არავითარი მოლოდინი არ აქვს რეალურად უკვე მომავალ არჩევნებზე. რაღაც შინაგანად რწმენა არ აქვს, რომ რაც კარგი შედეგი ექნება, შესაბამისად ქართული ოცნების დეპუტატები ესე ნაწილდებიან და ასე ვთქვათ, სხვადასხვა მათი განმოსახედიდან სულ თანამდებობებს იკავებენ. ახლო აღმოსავლეთში კი ისევ აფეთქებებია ბაღდადში მწვანე ზონაში, სადაც სამთავრობო შენობები და დიპლომატიური მისიებია განთავსებული. კატიუშკას ტიპის 3 რაკეტა ჩამოვარდა. ერთ-ერთი შეერთებული შტატების საელჩოს სიახლოვეს დაეცა. თავდასხმას მსხვერპლი არ მოყოლია და მასზე პასუხისმგებლობა არავის აუღია. რაკეტების ჩამოვარდის შემდეგ ბაღდადში საყვირების ხმაც გაისმა. შეგახსენებთ, გუშინ ირანელი გენერლის ყასემ სულეიმანის ლიკვიდაციისთვის სამაგიეროს გადახდის მიზნით ირანმა ერაყში განლაგებულ ამერიკულ სამხედრო ძალებს სარაკეტო თავდასხმა განახორციელა. შეერთებული შტატების წარმომადგენელთა პალატა პრეზიდენტისთვის ირანთან სამხედრო მოქმედებების შეზღუდვას ითხოვს. დემოკრატი ნენსი პელოსის განცხადებით, დონალდ ტრამპის მიერ გაცემული ბრძანება 3 იანვარს ბაღდადის აეროპორტში სულეიმანზე ლიკვიდაციისთან დაკავშირებით კონგრესთან შეთანხმებული არ იყო. ამიტომ აუცილებელია მისი თქმით ადმინისტრაციამ ითანამშრომლოს კონგრესთან, რომ დეესკალაციის სტრატეგია შეიმუშაოს. 9 იანვარი უკრაინაში გლოვის დღედ გამოცხადა. რამდენიმე საათის წინ უკრაინის პრეზიდენტმა კიევის საერთაშორისო აეროპორტში გარდაცვლილებს პატივი მიაგო, რომლის შემდეგ ვიდეო მიმართვაც გაავრცელა. კიევის ლიდერის თქმით, უკრაინისთვის პრიორიტეტულია სამართლის დადგენა. მისი განცხადებით, უკრაინის წარმომადგენლობა ირანში უკვე ჩაფრინდა და ისინი გამოძიებაში მონაწილეობას თავად მიიღებენ. თეირანში მოხდარს ასევე გამოეხმაურა კანადის პრემიერი ჯასტინ ტროუდი და გამოძიებაში მონაწილეობისთვის მზადყოფნა გამოთქვა. 8
იანვარს თეირანში უკრაინული ავიახაზების თვითმფრინავმა კატასტროფა განიცადა, ბორტზე მყოფი ყველა მგზავრი და ეკიპაჟის 9 წევრი გარდაიცვალა. უკრაინისთვის პრიორიტეტი ინციდენტის გამომწვევი მიზეზის გამოძიებაა. ჩვენ აუცილებლად დავადგენთ სიმართლის. ჩავატარებთ საერთაშორისო სამართლის ნორმების შესაბამის დეტალურ გამოძიებას, რომელშიც მონაწილეობას მიიღებენ უკრაინის წარმომადგენლები. სახელმწიფო ავიაციისა და გამოძიების ნაციონალური ბიუროს თანამშრომლები უკვე ირანში იმყოფებიან. ისინი მონაწილეობას მიიღებენ სპეციალურად შექმნილი კომისიის საქმიანობაში და რაც მთავარია შავი ყუთის ჩანაწერების გაშიფრვაში. ჩვენ ყველას დიდი სურვილი გვაქვს დადგინდეს რეალურად რა მოხდა. ამისათვის კი გამოძიების პროცესში ჩარევისაკენ მოუწოდებთ საერთაშორისო პარტნიორებს. განსაკუთრებით კი კანადას. დღეს ვარწმუნებ ყველა კანადელს, რომ მათი უსაფრთხოება და დაცვა ჩვენი პრიორიტეტია. კანადას ამ ტიპის უბედურ შემთხვევებთან დაკავშირებული მაღალი ხარისხის ექსპერტიზის ჩატარების შესაძლებლობა აქვს და გამოძიებაში დიდი წვლილი შეტანა შეუძლია. ჩვენთვის პრიორიტეტულია გამოძიების ეფექტური ჩატარება, რათა სრული ჭეშმარიტების დადგენა მოხერხდეს. ავსტრალიაში ვიქტორია შტატში მასშტაბური ხანძრის გამო ხელისუფლებამ საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადა. ცეცხლმა მილიონზე მეტი ჰექტარი ტყის მასივი და ათეულობით სახლი გაანადგურა. მეხანძრეები და ადგილობრივი მოსახლეობა ხანძარს ძლიერი ქარის და მაღალი ტემპერატურის გამო უშედეგოდ ებრძვის. ავსტრალიელი სინოპტიკოსების თქმით, უახლოეს დღეებში ტემპერატურა კიდევ უფრო მოიმატებს, რაც ცეცხლის გავრცელებას უფრო შეუწყობს ხელს. 3 თვის განმავლობაში ხანძრებმა ავსტრალიაში 24 ადამიანი იმსხვერპლა, 6 მილიონ ჰექტარზე მეტი ტყის მასივი, 9 მილიარდზე მეტი ცხოველი და 2000-მდე სახლი გაანადგურა. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი პირდაპირ ეთერში 3 საათზე დაბრუნდება დროებით.